მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო, მინა დიდი მადლობა მოუხადო სააგენტო კვირას ხელმძღვანელობას, ჩემს მეგობარს კახა გუჩაიშვილს და მინდა პირდაპირ გადავიდე უკვე იმ თემაზე, რაც ამებიც იყო წარმოჩენილი სააგენტოს წარმოგირების ხედავ რომ გამეშუქებინა. Ძალიან კარგი პროფესიონალ შედგენილი კითხვები მინდა გითხრათ რა. Mina დავიწყო პირველ რიგში რა თქმა უნდა უკრაინის ჰესის აფეთქებასთან დაკავშირებით. Მოგეხსენებათ რომ კახოკის ჰიდროელექტროსადგური არის ყველაზე უმსხვილესი, ეს არის ევროპაში რიგით მესამე ჰიდროელექტროსადგური, რომელიც ფაქტიურად მოიცავს საკმაოდ სერიოზულ ტერიტორიას, ნუ პირობითად რომ ვთქვათ, ის ენგურხეზე ორჯერ უფრო დიდი არის თავის მასშტაბებით, ტერიტორიითა და თავისი წარმომადგენლობის მიხედვით. კახოკის ჰიდროელექტროსადგური თავის დროზე როგორც ნეპროფესი ააშენეს იმისათვის რომ საბაკავშიში დაეჭგარებინა გაწეული ინდუსტრიალიზაციის პოლიტიკა და შესაბამისად ასევე უკრაინის დაახლოებით 20%-ის წარმოება ელექტროენერგიისა მოდიოდა სწორედ კახოვკის ჰიდროელექტროსადგურზე. ამიტომ ბუნებრივია ამ ხესის აფეთქება და შესაბამისად ის ეკოციდი რომელიც გამოიწვია ამ ხესის აფეთქებამ და ბუნებრივია რომ პრინციპში ჩემთვის ახლა მაგალითად ეჭვია არა ეჭვის ნატამალიც არჩება რომ ეს გააკეთოს რუსმა ოკუპანტებმა, იმიტომ რომ მათ ინტერესებში იყო პირველ რიგში რომ მოეხდინათ უკრაინის შეტევის შეკავება, რაც პრინციპში დადასტურდა კიდევაც, სხვადასხვაგის ჰააგის საერთაშორისო ტრიბუნალმა დაიწყო უკვე ამ საქმის გამოძიება და იმედია რომ ისინი მალე დაადგენენ აი ამ ეკოციდის დანაშაულში დამნაშავეებს გამოვლენენ და შესაბამისად მინდა გითხრათ რომ ეს აფეთქების ერთ-ერთი მთავარი მიზეზი იყო ის რომ შესაბამისად შეეჩერებინათ უკრაინელების შეტევა. მოგესალმებათ, არის სამი ფრონტის ხაზი, ანუ რომელიც გადის ფაქტიურად ხარკოვიდან პირობითად რა ვიყოთ ნიკოლაევის ოდესის სხვა მიმართულებით. აქედან სამი ფრონტის ხაზი პირობით იყო სამ ძირითად მონაკვეთად. პირველი ეს არის ხარკოვის მონაკვეთი, მეორე დონეცკის მონაკვეთი და მესამე არის უკვე ზაპოროჟიეს მონაკვეთი, რომელიც მოიცავს ხერსონის ნაწილსაც. აი საკმაოდ ის იყო რომ უკრაინელები აპირებდნენ რომ განეხორციელებენ შეტევას სწორედ დონეცკისა და ზაპოროჟიეს ასე ვთქვათ წყალგამყოფ ასე ვთქვათ მეუწყოდი ფრონტის ხაზების მიმართულებით, რაც მათ აძლევდა საშუალებას რომ გასულიყვნენ პირდაპირ მარიუპოლის მიმართულებით, გასულიყვნენ ოპერატიულ სტრატეგიულ სივრცეზე და შესაბამისად მოექციათ ალყაში და გაემეორებინათ ის წარმატება, რაც უკრაინის შერეულ ძალებმა განახორციელეს ხერსონში და ხარკოვში გასული წლის სექტემბერ-ოქტომბრის პერიოდში. აი სწორედ აი ამ შეტევის პრევენციის და მისი არდაშობის გამო რუსულმა მხარემ მოახდინა ამ ჰიდროელექტროსადგურის აფეთქება, რაც ფაქტიურად მათ ჩაშალეს ფაქტიურად აი ამ შეტევის განხორციელება. ეს კი ბატონო, ანუ უკრაინელების შეტევა, რომელთაც უკრაინელებმა ფაქტიურად დონეცკის სამხრეთ ფრონტის ხაზზე მოახდინეს 8 კილომეტრში დაერღვიათ ასე ვთქვათ პირველი ეშელონი და გასულიყვნენ მეორე ეშელონის თავდაცვის ღუდეზე და შესაბამისად იგივე თუ მოხდებოდა კახოვკის მიმართულებით უკრაინელების შეტევის დაწყება ფაქტიურად მოხდებოდა სერიოზული მეუწყოდი თავდაცვითი სისტემის მეუწყოდი ასე ვთქვათ მორღვა და როგორც ჩანს ეს იყო მთავარი დარტყმის მიმართულება და შესაბამისად უკრაინელები გადავიდნენ უკვე სარეზერვო სათადარიგო მეუწყოდი ვარიანტებზე და დაიწყეს შეტევა უკვე გაცილებით თვითონ ზაპოროჟიეს ფრონტის ფაქტურად თელეხაზის მიმართულებით და დღეისათვის ცნობილია რომ უკრაინის შეერეხულ ძალებმა შეძლეს რუსეთის სამ ეშელონიზირებული საკუთარ თავდაცვითის ღუდის პირველი ღუდის სხვა გარღვევა, თუმცა რუსების საკუთარ ძალებმა მოახერხეს მათი ერთგვარი შეჩერება ამ ეტაპზე მიდის გააფთრებული ბრძოლები რომ შესაბამისად უკრაინელებმა განავითარონ და კიდევ უფრო გააფართოვონ შეტევის არეალი და მინდა გითხრათ რომ ამის პარალელურად უკრაინელები ახორციელებენ კონტრშეტევით სხვა ოპერაციებს უკვე ბახმუტის მიმართულებით, ბახმუტის ასე ვთქვათ ფრონტის ხაზის მიმართულებით და იქაც მათ გააჩნიათ ტაქტიკური წარმატებები. Ну, პრინციპში ამ ეტაპზე სიტუაცია არის საკმაოდ რთული. რუსეთის საკუთარ ძალებმა გამოიყენეს საკმაოდ ასე ვთქვათ ერგვარი მეუწყოდი ახალი ტაქტიკური ელემენტი. Მათ ფაქტიურად შორს სროლელი ასე ვთქვათ დანაღმითი სისტემა ზემლედელია გამოიყენეს,
რომელიც ფაქტიურად 10-15 კილომეტრის სიგრძეზე ისვრის ფაქტიურად სწორად ფუგასური ტიპის ნაღმებს, როგორც ასევე სატანკო, ასევე მეუწყოდი სახმელეთო ნაღმებზეა საუბარი და აი ამ მეუწყოდი ტაქტიკურ ელემენტის გამოყენებით მათ შეძლეს შეეჩერებინათ უკრაინის შერეგო ძალების პირველი შეტევების ასე მეუწყოდი ტალღა გამოიყვანეს ხობრიდან სხვადასხვის საბრძოლო ტანკი ლეოპარდები რომლებიც უკრაინის შერეგო ძალების გადასცეს გერმანელებმა და დასავლეთ ნატოს წევრ სახელმწიფოების წარმომადგენლებმა სწორედ აი ამ ტაქტიკური ელემენტის გამოყენებით ნუ რა თქმა უნდა ტრის ასე ვქოთ მეუწყოდი ახალი ტექნოლოგიების, ტექნიკის ელემენტების აღნიშვნა ალბათ აუცილებელია. Ну, გარკვეულწილად რომ ეს გარკვეულად ჩვენ თავისუფლებას ეხება, ხო? Ასე იმედია რომ ჩვენთან ასე ვქოთ ეს სიტუაცია არ განმეორდება, მაგრამ თუ ჰიპოთეტური განმეორების შემთხვევაში ჩვენც უნდა ვიყოთ ზად იმ საბრძოლო მოქმედებისათვის, რომელიც შეიძლება რუსულმა კომანდამ გამოიყენონ ჩვენ წინააღმდეგ, ხო? Მაგრამ აი ამ კონტექსტში ამის მიუხედავად უკრაინელებმა როგორც ჩანს შეძლეს გარკვეულწილად ალღო აიღოთ რუსეთის ასე იგი სამხედრო წარმომადგენლების მეუწყოდი ასე ვთქვათ ამ ტაქტიკურ ელემენტების თავიდან აცილების მომენტებს დაიწყეს განვითარება შეტევის და ფაქტიურად მათ ჩართეს და 25%-ია ჩართული იმ უკვე მომზადებული მეუწყოდ სარეგიული დარტყმის მუშტისა რომელიც ფაქტიურად უკრაინის შერეგო ძალებმა შექმნეს მეცხრე მეათე საარმიო კორპუსების დანაყოფების და შენაერთების ერთობლიობის ძალისხმევის საფუძველზე და ალბათ მე მინდა გითხრათ რომ უახლოეს პერიოდში დაახლოებით ივნისი-ივლისი იქნება ყველაზე სასტიკი ბრძოლები და ყველაზე მეტყო დრამატული პერიოდი რუსეთ-უკრაინის ომის გამოლობის პერიოდში. Მე ასე მინდა გითხრათ რომ ხვალ სწორედ პოლონეთში მიმოგზაურები საკმაოდ ასე ვქოთ დახურული ასე ვქოთ კონფერენცია რომელიც იმართება საერთაშორისო ექსპერტების შეკრება რომელიც იხილავენ რუსეთ-უკრაინის ომის ასე ვქოთ პერიპეტიებს და მე სწორედ მიწევს სამხედრო მეუწყოდი სექციის ხელმძღვანელობა, იქ შეიკრებია საკუთარ წამყვანი სამხედრო ექსპერტები, მათ შორის იქნება გენერლების ეგრეთებული პანელი, რომელიც სწორედ სპეციალურად მიეძღვნება, ეს არის ოსტროვიეთში, შვეტოშიცკაში ჩატარებული საერთაშორისო დონის სამხედრო პოლიტიკური კონფერენცია, სადაც განიხილება ფაქტობრივად ესე იგი უკრაინის ომის ხუთი ასპექტი: სამხედრო, პოლიტიკური, ეკონომიკური, სოციალური და გარემოს დაცვითი ასპექტები და იქ შეიკრებებიან საკმაოდ გავლენიანი საერთაშორისო დონის ექსპერტები, მათ შორის იქნებიან უკრაინელი ექსპერტები და შესაბამისად ეს იქნება ძალიან საინტერესო ღონისძიება. Როცა მე ჩამოვალდა ამ ღონისძიებიდან, მე აუცილებლად გავმართავ მორიგ პრესკონფერენციას და შესაბამისად უკვე ახალი მეუწყოდი ინფორმაციებითა და ახალი მასალებით კიდევ შევესწრები, კიდევ უფრო გავაფართოვო თქვენი თვალსაწიერი ამ მიმართულებით. ამ ეტაპზე სიტუაცია არის საკმაოდ რთული, მიდის ფაქტობრივად გააფრთხებული შეტაკებები ორივე მხარის ფარგლებში, მაგრამ ფაქტობრივად ეს შეტაკებები უკვე მზარდი ტენდენციებით განვითარდება და ნუ ყოველ შემთხვევაში დავლოდოთ იმ შედეგებს, რომელ შედეგებიც მომსწრემდე ალბათ ვიქნებით და იმედია რომ უკრაინის შერეგო ძალები შეძლებენ საკმაოდ სერიოზული ზარალი მიაყენონ რუს ოკუპანტებს, თუმცა აღარ მინდა გითხრათ რომ ომის დასრულების ასე ვქოთ ხანგრძლივი პერიპეტიები ჯერჯერობით არავის არ მოახსნა დღეს ასე კიდე. ეს მინდა გითხრათ რომ იქნება ყველაზე ხანგრძლივი ომის ყველაზე ხანგრძლივი სასტიკი მეუწყოდი დიდი ბრძოლის მეუწყოდი ეტაპი. Ნახოთ, იმედია რომ უკრაინელები ამ ბრძოლის ეტაპსაც მოიგებენ, როგორც წინა ორი მეუწყოდი ეტაპი დასრულდა უკრაინის სასარგებლოდ. მინდა გითხრათ რომ პირველი ეტაპი იყო სწორედ ბრძოლა უკრაინის დედაქალაქ კიევისათვის, რომელიც ფაქტიურად და ხარკოვისათვის, რომელიც მათ შეძლეს და უშუალოდ ამ სტრატეგიული ქალაქების არ დათმობონ ტრისათვის, მეორე იყო ხარკოვისა და დებლოკირება და ხერსონის გათავისუფლება, რაც პრინციპში გახორცა და მესამე უკვე არის უკვე მთლიანად ზაპოროჟიეს, ხერსონის და ნაწილობრივ დონეცკის, ასე ვქოთ, ტერიტორიების გათავისუფლება და გასვლა აზოვის ზღვის მმართველებსა და ანექსირებული ყირიმის მმართველებს. აი ესეთი არის ძალთა ბალანსი ამ ეტაპზე, ესე იგი ფრონტის ხაზებზე უკრაინაში.